მართლმადიდებელი ეკლესია დღეს ნათლისღების ბრწყინვალე დღესასწაულს აღნიშნავს. ნათლისღება 12 საუფლო დღესასწაულს შორის ერთ-ერთი უმთავრესი დღესასწაულია. სახარების თანახმად ამ დღეს იოანე ნათლისმცემელმა მდინარე იორდანეში მაცხოვარი მონათლა და ამით ჭეშმარიტი ნათლისღება დამკვიდრდა. ამ დღეს ძალიან ბევრი ნათლობაა. ასევე ტაძრებში მოძღვრების მიერ წყლის კურთხევა ხდება. რის შემდეგადაც ეკლესიის მრევლსა და ყველა მსურველს ნაკურთხი წყლის სახლში წაღება და მიზრობრივად გამოყენება შეუძლია. მიუხედავად პანდემიური ვითარებისა, ფოთის საკათედრო ტაძარში ყველა წესის დაცვით წირვა-ლოცვა აღევლინა და რამდენიმე ადამიანი გაქრისტიანდა. მრევლმა და სასულიერო პირებმა სრულიად საქართველოს დღევანდელი დღე მიულოცეს. ყველა ქრისტიანისათვის ძალიან დიდი დღეა დღეს, ვულოცავ ყველას ნათლისღებას, იორდანეში ნათელღებული მაცხოვარი გეწეოდეს საქართველო. დღევანდელ დღეს ვულოცავ მთელ საქართველოს, მშვიდობა ყოფილიყოს, მოკლედ ხალხი ფეხზე დამდგარიყოს და ყველაფერს кайს უსურე, მეტი არაფერი არ შემიძლია თნაგენაც. სულ მერთმა ყველას კარგად გამყოფოს ჯამთელმა. მიულოცავ დღევანდელ დღეს, ათლისღების დღესასწაულს, ჩვენს მოქალაქეებს, ჩვენი ქალაქის მოსახლეობას, ჩვენი ეპარქიის მოსახლეობას. ნამდვილად ერთ-ერთი გამორჩეული დღესასწაულთაგანია 12 დღესასწაულს შორის. ეს ის დღეა, როდესაც იესო ქრისტე მისი განუზომელი თანდაბლობის გამოვლინება სახდეს ისე, რომ თავად იღებს ნათელს იოანე ნათლისმცემლისაგან. თვითონ ინათლება ისე, რომ ის ამას არ საჭიროებს. და ამით ჩვენს ედუარად გვაძლევს მაგალით თანდაბლობისა, უბრალოებისა. დღევანდელ დღეს ასევე ხდება ტრადიციის თანახმად, ტიპიკონის თანახმად წყლის კურთხევა. ტრადიციულად ჩვენ ტაძარში, როგორც ყოველთვის, წირვის შემდეგ შესრულდა წყლის კურთხევა, ეგრეთ წოდებული დიდი აიაზმა. რის შემდეგაც მორწმუნეებს ჰქონდათ ეხლა საქსაშუალება, რომ მოვიდნენ ავსონ ჭურჭელები და საკუთარ სახლებში წაიღონ ნაკურთხი წყალი და შემდეგ ყოველ მთელი წლის განმავლობაში ყოველდღიურად ეს ნაკურთხი წყალი უზმოზე მიიღონ და ამგვარად ასე ვთქვათ, გაძლიერდნენ სულიერ ცხოვრებაში. რაც შეეხება თქვათ პანდემიასთან დაკავშირებულ თქვათ რეგულაციების დასვას, ხო? არა მარტო დღეს, არამედ ყოველ წირვის მსახურებაზე ჩვენ ვცდილობთ, რომ ხშირად მოუწოდებთ ხოლმე მრევლს, რომ დაიცვან დისტანცია, ეს ერთი, მეორე შეგვიძლია თქვათ, რომ ყველას აბსოლუტურად უკეთია პირბადე და ამითაც ერთგვარად ასე ვთქვათ, ვახდენთ, ხო, დაავადების გადაცემის პრევენციას. და ამაში მასთან ერთად კიდე ხელს გვიწყობს ის, რომ ეს ტაძარი თავად არის დიდი ზომის, ასე რომ მეტი სიურს ერჩება იმისათვის, რომ ადამიანებს მოუხერხდეთ ერთმანეთისაგან დისტანცირება მოახდინოთ.